განაგზობთ გადაცემას მენეჯმენტის ფინანსური გადაწყვეტილებები სამშენებლო სექტორში, სემინარი სამშენებლო სექტორისთვის, რომელიც ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციამ და აუდიტორმა კომპანია Nexia TA Georgia-მ ჩაატარა. გასაკითხები განიხილა შეხვედრაზე, როგორია ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციისა და Nexia TA-ის სამომავლო თანამშრომლობის გეგმები, ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ანა საბხტარიშვილი, Nexia TA-ის მართველი პარტნიორი დავით ლომიძე და Nexia TA-ის მართველი პარტნიორი გელა მღებრიშვილი არიან საქმის კურსის სტუმრები. მშვიდობის, მადლობა მობრძანებისთვის. კალბატონო ანა, დავიწყოთ ზოგადად თქვენი ასოციაცია ძალიან აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა პროექტების განხორციელებაში, ბოლო აქტივობით და ვისაუბროთ Nexia-სთან თანამშრომლობაზე და იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციაში შემოვალი კომპანიებისთვის დღეს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ სამშენებლო სექტორი სრულიად დგას სერიოზული გამოწვევის წინაშე დღეს, იმიტომ რომ მიმდინარე და დაგეგმილი უპრეცედენტო პროექტები იძლევა იმის მოთხოვნას, რომ სამშენებლო სექტორი თავად განვითარდეს, ქართული კომპანიები გახდნენ ინსტიტუციურად უფრო ძლიერები და მიაწოდონ მაღალი ხარისხის მომსახურება. სწორედ ამ მიმართულებით ჩვენი ასოციაციის და ჩვენი წევრების მოთხოვნას წარმოადგენდა ფინანსური მენეჯმენტით გაძლიერების კუთხით გარკვეული აქტივობების დაგეგმვა. ამიტომ ჩვენ გვინდოდა რომ შეგვერჩია პარტნიორი აუდიტორული კომპანია. Nexia TA-ს შეირჩა სწორედ წევრთა გადაწყვეტილებით კონკურსის საფუძველზე 10 საუკეთესო უცხოური კომპანიის წარმომადგენლობის აუდიტორული კომპანიის ფარგლებში, მათ შორის კონკურსში მონაწილეობას იღებდნენ ოთხეულის წევრებით და სხვა კომპანიები. რა თქმა უნდა, Nexia TA-მ შემოგთავაზა სპეციალური და განსაკუთრებული პირობები ესევე წევრ კომპანიებს და ამიტომაც იყო მომხიბვლელი, თუმცა მთავარი ეს არის მიდგომა, რომელიც ექსკლუზიურად სამშენებლო სექტორისთვის დაუღალავი შრომის, რომელსაც უკვე მოცემული კომპანია ახორციელებს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი კონტრაქტი უკვე ჩვენ შიგნით დაიდო. სამშენებლო კომპანიებთან დაიწყეს ფაქტიურად კონტრაქტის ხელმოწერიდან პირველივე დღეს მუშაობა. მოცემული სემინარიც ამის ფარგლებში განხორციელდა. ჩვენ გვსურს, რომ მხოლოდ აუდიტით არ შემოვიფარგლოთ და დაწყებული ფინანსური დირექტორებით და ტოპ მენეჯერებით დასრულებული ბუღალტრებით ყველას მივაწოთ შესაბამისი ცოდნა, რათა ფინანსური მენეჯმენტი იყოს საკმაოდ მაღალ ხარისხზე. ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონ დავით, თქვენ Nexia-ს შესახებ რომ გითხრათ, ასე ვთქვათ, ჩართულობა ამ პროექტში და ეს თანამშრომლობა იდეაში თქვენ რასებით და Nexia ამ შემთხვევაში ვთქვათ რა მიმართულებით გასწევს კონსულტაციებს სამშენებლო კომპანიებისთვის. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები და მაყურებლებს. სწორედ სიტყვით მოგახსენებთ კომპანია Nexia-ს შესახებ ზოგადად. Nexia TA არის Nexia International-ის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში, რომელიც მსოფლიოს 111 ქვეყანაში 650-ზე მეტ ოფისს აერთიანებს და 40 წელზე მეტია, რაც მსოფლიო მასშტაბით წარმატებით ვითარდება. რაც შეეხება ქართულ ოფისს, საქართველოში Nexia 2014 წელს შემოვიდა და მას შემდეგ არაერთი ადგილობრივი თუ საერთაშორისო დონეზე უამრავ წარმატებას მიაღწია. ეხლა ხან დღეს ვნახეთ ეხლა Forbes-ის რეიტინგი, სადაც საქართველოში არსებული 10 საუკეთესო კომპანია იყო და ესე გორი 2016 მონაცემებით Nexia უკვე ამათეულში საქართველოსაც დაიმკვიდრა ადგილი. Ну, სოფლიო მასშტაბით რაც შეეხება 2017 წლის მარტის თვეში ჩვენ ვიყავით რეგიონალურ კონფერენციაზე დუბაიში, სადაც გამოვლინდა მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ ჩვენ რეალურად ნომერ მეორე ყველაზე სწრაფად მზად კომპანიად დავსახელდით რეგიონში, რაც ასე ვთქვათ, დიდი აღიარება. რეგიონი მოეცავდა ევროპას, ახლო აღმოსავლეთსა და აფრიკას და ამ წარმატებით ჩვენ უკვე ცნობადი გავხდით მთლიანად Nexia-ს ქსელში და ამას ჩვენ მაქსიმალურად ვიყენებთ ჩვენი კლიენტებისთვის, ასე ვთქვათ, რომ ის საერთაშორისო ურთიერთობები გამოვიყენოთ, იგივე შეიძლება პარტნიორის მოძიების კუთხით, იგივე შეიძლება ინვესტიცია სურდეთ ჩვენ კლიენტებს და ამაში მაქსიმალურად ასე ვთქვათ, კარგად გვადგება ეს Nexia-ს ქსელი. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ესე იგი Nexia მეორე პოზიცია დაიკავა ასევე საქართველოში არსებული მსოფლიო ათეულის წევრის კომპანიები და საბუღალტრო მიმართულებით და ამ შემთხვევაში ეს ჩვენ ესე ვთქვათ, მინდა ვისარგებლო ამ მეთერი და მადლობა გადავხადო ჩვენ კლიენტებს, იმიტომ რომ ეს რეალურად მათინდობის დამსახურება არის. ზოგადად Nexia-ს სლოგანი Closer to you ნიშნავს კლიენტების მაქსიმალურად ესე ვთქვათ განსაკუთრებული პირობების შეთავაზებას და მათ გვერდზე დგომას. ვთქვათ ამ შემთხვევაში ბატონ გელა, გარდა იმისა რომ Nexia-ს აქვს ეს საერთაშორისო ბეკგრაუნდის და უკვე შექმნილი აქვს საქართველოს პლატფორმა იმისათვის რომ წარმატებულად იმუშაოს. გარდა ამისა ვთქვათ გადავედთ ესტონურ მოდელზე ბუღალტური აღდგენის დანგარიშების შესახებ კანონი ამოქმედებულია უკვე და ძალიან ბევრი დეტალი იქ
რომელიც შეიძლება თქო კომპანიებისთვის პრობლემური არა, მაგრამ დასაწყისში იყოს ასე თქო ჯერჯერობით გაუგებარი და თავიდან გამოიწვიოს გარკვეული შეფერხებები. ამ მიმართულებით როგორ ეხმარებით ბიზნესს, იგივე გაქვთ ურთიერთობა ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციასთან, ამ მიმართულებით რა პლუსებს მოიტანს მათთვის? Мы не самые ткенсвенэлс ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ეს ფაქტი, რომ სემინარი, რომელიც ანე მახსენა, რომელიც რიქსოში ჩავატარეთ ბორჯომში, ამ კუთხით იყო განსაკუთრებული. რამოდენიმე თემა მოვიცავდი ერთ-ერთი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს არის ესტონური მოდელის ახალი მიდგომა. მიუხედავად იმისა, რომ კომპანიები უკვე კარგად არიან მეტნაკლებად ინფორმირებული, მაინც აღმოჩნდა ეს დეტალები მათთვის საინტერესო, მნიშვნელოვანი. ჩავედით ციგმებში, აი კითხვა-პასუხის რეჟიმი ძალიან გვიანობამდე გაგრძელდა ყველანაირ ეს თქვა საათობრივ გას გადაცდა ეს რას ნიშნავს? მინდა ხაზი გაუსვა ამასთან დაკავშირებით, რომ ასოციაციის წევრებიდან კი წამოვიდა მოთხოვნა, რომ გაწეული იყო აუდიტორული მომსახურება, მაგრამ ყველაზე მისასალმებელი და ჩვენთვის აუდიტორის ყველაზე მთავარი კომფორტი რაც გქნი, ეს არის, რომ ასოციაციის წევრები და არა მარტო პრინციპში ეს პოტენციური წევრები, რომელიც თქვა ჩვენ შეკრებას დაესწრენ რიქსოსში, უკვე არიან მზად, უკვე არიან ასე ვთქვათ ღია იმისთვის, რომ ფინანსური აღრიცხვის მოწესრიგება დაიწყო. უმრავლესობამდე რაღაც კონკრეტული ნაბიჯები უკვე გადადგმული აქვს და აი ზუსტად ამ დროს არის ჩვენი ჩართულობა საჭირო. ეხლა საქართველოს ბაზარი მოიხსენებათ, ეხლა ვითარდება, მათ შორის აუდიტორული ბაზარიც ეხლა ვითარდება, აგერ ნექსიაც 3 წელია, მე 4 წელი რაც შემოვიდა და უკვე ათეულში დაგვიკვირდეთ, ეს არის სწრაფად მზარდობის ერთ-ერთი მანიშნებელი, მაგრამ კრიტიკულია და სხვა შორის ასოციაციის წევრს აი კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს ესმით, რომ ეს არ არის რაღაცა ზედმეტი ხარჯი. მოგეხსენებათ, რომ ახალ ხანს 1 იანვარში ძალაში შევიდა ბუღალტრული აღრიცხვის და აუდიტის შესახებ კანონი, რომელიც ზოგიერთმა შეიძლება აქვს როგორც დამატებით ვალდებულება. აქ ზუსტად ეს მიდგომა არა, ჩვენ არ გვიწევს იმის ახსნა, რომ თქვათ აღრიცხვენობის მოწესრიგება მნიშვნელოვანი, არ გვიწევს იმის ახსნა, რატომ უნდა ერკვევდეს კარგად საგანცხადო კანონმდებლობაში და ასე შემდეგ. მათგან მოდის პირიქით, მათგან მოდის ზაობა, რომ პირიქით მოწესრიგდეს, რატო უნდა დაჭი, რატო არის ეს ინვესტიცია და არა თქვა დამატებითი ხარჯი, ხო? ისმის ყოველთვის ბუნებრივი კითხვა. და ჩვენ ამასაც გავუსვით ხაზი თქვა ამ შეხვედრის დროს. მოწესრიგებული აღრიცხვა, მოწესრიგებული ფინანსები რას ნიშნავს? დღეს საქართველოს ყველაზე დიდი პრობლემა არის რის? იაფი რესურსის. ფულის მოზიდვა ჭირს, მაღალია საპროცენტო განაკვეთი. აი ზუსტად მოწესრიგებული აღრიცხვა, გამჭვირვალე ფინანსები, გამჭვირვალე შემოსავალი და ასე შემდეგ. აი ეს გამჭვირვალეობა არის უნიშნელოვანი. სხვა შორის სარას გუჯი, იცით ეს სახელმწიფო მაკონტროლებელი, რომელიც შემდგომში სამსახურში შეიქმნა, აპირებს, რომ ეს ანგაჟგებები გამოაქვეყნოს, რას მომცემს მე ვთქვათ როგორც კრედიტორს, აი მინდა რომ კონსიგნაციით გავატანო საქონელი კომპანიას, რას მომცემს? მომცემს ზუსტად იმას, რომ გამოიწვიოს მეტნდობას. ვიცით აგერ ტელევიზიასაც ყოველ და შუქდება რაღაც პრობლემები, ვთქვათ კრედიტორებს აქვს რაღაც კონკრეტული პრობლემები. მე თუ წინასწარ ვიცი კომპანიის ფინანსები, მე შეიძლება მას ფული აღარ დავაბანდო. ერთ კარგ მაგალითს გეტყვით კიდე. არა თქვა ეს ძალიან ბევრი შემთხვევაა, რომ მათ შორის საქართველოს მოქალაქე ფიზიკურები, რომელიც საზღვარგარეთ მოღვაწეობენ, აქვთ სად დააბანდონ ფული. ჩამოდიან ფიქრონ და საბლუჯამში დებენ უძრავ ქონებაში, ხო? მნიშვნელოვანია, რომ ეს ჩაიდო ზუსტად იმ ბიზნესში, ზუსტად იმ თქვა აქციის შეძენით იქნება პირდაპირ თქვა ინვესტიციით თუ სხვადასხვა გზით. ეს ზუსტად ამას მეტი საშუალებას, რომ სხვადასხვა მიმართულებით დააბანდონ ადამიანებმა საკუთარი სახსრები. კი ბატონო, ქალბატონო, ზუსტად ამაში ეხმარებით. თქვენ ასე თქვა შემაჯამებელ კითხვით უნდა მოგმართოთ, რასელით აი ამ თანამშრომლობით და ზოგადად ეს ურთიერთობები რამდენად მნიშვნელოვანია თავად კომპანიებისთვის, ვინ ჩართულები არიან ამ წეში მათი არჩევანი იყო ნექსია და თავისთავად მნიშვნელოვანია და მკითხო პასუხის რეჟიმიც ალბათ ადასტურებს ამას, რომელიც ითხანს გაგრძელდა. თქვენ რას ენით როგორც ასოციაცია ამ თანამშრომლობას? ბუნებრივია, ხა გელომაც ახსენა, ჩვენ წევრთა უმეტესობა უკვე საკმაოდ დიდი ხანია ზოგადად ჩართული არის აქტიურად სამშენებლო პროცესებში, ბუნებრივია ახორციელებს აუდიტირებასაც, თუმცა ამ ნაბიჯით ჩვენ გვინდა და კიდევ ერთხელ და კიდევ უფრო აქტიურად მივდგომოდით ამ საკითხს და აუდიტირების პროცესის ისევე როგორც ფინანსური მენეჯმენტის და ფინანსური სტანდარტების მაღალ ხარისხზე ატანის პრინციპი გამოხვილებული იყო. ამავდროულად ჩვენ მუდმივად გეგმავთ, რომ ნექსიასთან და სხვა პარტნიორებთან ერთად სხვა მიმართულებებით ჩავატაროთ სპეციალური ტრენინგები, სემინარები, სადაც კიდევ უფრო ხელშეუ